Açkare buliten. Gaza bulirit. Stresul licare. Să putar tauze picris dro, titkmis arce. Zore damito. Gaza oriandit radio imedis Fresh Clubshi. Da șețolit tkueni chovreba uketesobisken. Gada cema Fresh Clubi. Nini Khugashvilitan ertat. Gada cemis partnioria Lofti. Gailamazet Batumuri ardadegebi. Sastumro Batumi World Palace-is khvenze galagebul restoranshi Lofti. Melashvili 1, Siladi 3. Lofti, restorani tkveni siamounebistvis. Ჩემში დობისა თქვენის მე რადიო იმედს მე ნინი ხუგაშვილი ვარ და გთავაზობთ გადაცემას Fresh Clubi. დღეს გადაცემაში თქვენ მოისმენთ ფესტივალ პოემუსის შესახებ სამხატვრო ხელმძღვანელი ბეკაილ ბაქიძე ისაუბრებს, ასევე როგორ დაავგეგმოთ მოგზაურობა ევროპაში მინიმალური დანახარჯებით, მარკეტოლოგი და ტელეწამყვანი გურამ შეროზია საკუთარი გამოცდილებით და რჩევებით იქნება ჩვენი სტუმარი გადაცემის მიწურულს კი სპეციალური რუბრიკით გავიგებთ, რას გთავაზობთ ჩვენი სპონსორი ბათუმი World Palace. Თბილისი საერთაშორისო ფესტივალ პოემუსის მასპინძელია, რომლის ფარგლებში რამდენიმე წარმატებული საღამო უკვე გაიმართა, თუმცა ძირითადი ნაწილი ოფიციალურად 26 ივნის ნარკომანიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს გაიხსნება. ეს არის ფესტივალი, რომელშიც ჩართულები არიან არტისტები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან და ეს არის საქველმოქმედო აქცია პერფორმანსი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად ნულოვანი ბიუჯეტით დაიწყო ჯგუფით, ასევე რომელიც ჰონორარის გარეშე უდიდესი ენთუზიაზმი და დროის დიდი დანახარჯით ქმნის ძალიან წარმატებულ პროექტს. სამხატვრო ხელმძღვანელი ბეკაილ ბაქიძეა დღეს ჩემ გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი, რომელიც ერთი ტელეფონით გვერდება. დღემშვიდობისა, მოგესალმებით ბეკა და მადლობა რომ გამოყავით დრო და ხართ დღეს ჩემი სტუმარი. მადლობა ნინა, ჩვენ ხალხი ყოფებით მუსკომედიის თეატრში, სადაც დაიწყო რეპეტიციები უკვე ერთი კვირა გუშინ შემოგვიერთდნენ 11 მსახიობიდან, ასე ვთქვათ, მუსიკოსი, ასევე არტისტები მოკლედ ევროპიდან, კონკრეტულად იტალიიდან, საფრანგეთიდან და ესპანეთიდან. ფაქტობრივად ყოველდღიურად დაემატება ამ არტისტებს კიდევ ბრაზილიიდან, რუმინეთიდან, უკრაინიდან, ბოსნიიდან სტუმრები, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას თბილისის კვირაულში. ჩვენ ასე ვთქვათ არაოფიციალური ნაწილი უკვე დავხსენით ქართველი მსახიობების მონაწილეობით მწერალთა სახლში. ამას შემდეგ მოყვა უკვე მიღება სასტუმრო Grand Palace თბილისში, რომელიც ასევე უსასყიდლოდ მასპინძლობს ფესტივალის სტუმრებს. მე განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი 150-მდე ქართულ არტისტს, რომლებმაც შარშან 2013 წელს, როცა პოემუსი დაიწყო, 8 აქციაში მიიღეს მონაწილეობა და წელს ამ არტისტების გუნდს უკვე 20 არტისტი შემოვერთდა მსოფლიოს 7 ქვეყნიდან. ნინა, როგორც ახსენე, ესე იგი ჩვენ ვემზადებით პირველ ესე ვთქვათ ოფიციალური გახსნა და დიდი პერფორმანსი, სპექტაკლი პერფორმანსი მარჯანიშვილის თეატრში გველის 26 ივნის ნარკომანიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს, რომელიც კეთდება გაერთიანება ბემონთან ერთად იუნისეფის, ამერიკის საელჩოს, ევროკავშირის და ჰოლანდიის მთავრობის მხარდაჭერით. ეს იქნება ასე ვთქვათ ხმა საქართველოდან მსოფლიოს, ხმა მსოფლიოს ასე ვთქვათ ნარკოტიკის კვალს, სადაც მოხდა რეკონსტრუქცია 60-იანი 80-იანი წლების და გაცოცხლდებიან ფაქტობრივად ერთი ერთში ის გმირები, რომლებიც ზედოზირებით გარდაიცვალნენ. ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ ჯგუფია ძალიან საინტერესო. სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი არის იოსებ ბაკურაძე, ქორეოგრაფი ლუკა ჩხაიძე, კოსმეზის ხატვარი ელენე რამიშვილი, გრიმზე მუშაობს ანუკა მურვანიძე თავის სტუდიასთან, სტუდიის გოგონებთან ერთად. რაც შეეხება თვითონ სცენარის, ესე ვთქვა, ადაპტაციას, ეს გავაკეთე მე, ანუ დოკუმენტური მასალის გამოყენებით. აქ არის გამოყენებული, მე აი რამდენიმე შემიძლია ჩამოგითვალოთ, სხვა ექსპოზიციისთვის. ეს არის ჯიმ მორისონი, ჯენი ჩოპლინი, ჰიტ ლეჯერი, ემი ვაინჰაუსი, დალი და ასე ვთქვათ მსოფლიოს ეს ლეგენდები, რომლებიც გარდაიცვალნენ ზედოზირებით. და ამას განასახიერებენ უცხოელი მსახიობები, რა თქმა უნდა აქვე გავამხელ რამდენიმე სიურპრიზ ქართველი მაყურებლისთვის. სცენაზე ბრუნდება გიორგი ყორღანაშვილი, რომელიც ჰიტ ლეჯერს თამაშობს, ესე ვთქვათ ქართველი მსახიობებიდან. ასევე სამორი ბალდე განასახიერებს ჟან მიშელ ბასკიას, ნიუ-იორკელ მხატვარს, რომელიც ჰეროინის ზედოზირებით გარდაიცვალა 27 წლის ასაკში. ასევე სიურპრიზი იქნება ის, რომ სპექტაკლში მონაწილეობას იღებენ როგორც პანტომიმის მსახიობები, თეატრალური სტუდენტები, ასევე შოუ გოგონები უკრაინიდან.
მოკლედ ძალიან საინტერესო სანახაობა ელის ჩვენს მაყურებელს. ძალიან საინტერესო იდეის და კონცეფციით ხართ 26-ში განსაკუთრებით გულშემატკივრობ თქვენს პროექტს, იმიტომ რომ ეს არის იმდენად სენსიტიური თემა, რომ ამაზე გვერდისავლა უბრალოდ არ შეიძლება. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. 27 ივნის ფესტივალი ამ დღეს უძღვნის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს. საერთო ჯამში შეიძლება აღინიშნოს, რომ ეს სამივე დღე, რომელიც არის ძირითადი ნაწილი ამ ფესტივალისა, ყოველი დღე არის განსხვავებული თემატიკით და იდეით. მოდით ვისაუბროთ 27 და 28 ივნისის შესახებ. კი ბატონო, 27 ივნის კუსტმაზე უკვე გამართება გამოფენა გაყიდვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დასახმარებლად და ასევე მხარდასაჭერად, ანუ გამოფენა გაყიდვიდან შემოსული თანხა გადაეცემა მშობელთა კავშირს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მშობელთა კავშირს. რაც შეეხება უკვე საღამოს ნაწილს კუსტმაზე, რომელსაც ვაკეთებთ ჩვენ დროგრუპთან ერთად, აქ უკვე გაკეთდება უცხოელი არტისტების, ბრაზილიელი, იტალიელი, ესპანელი, ფრანგი, ბოსნიელი, უკრაინელი არტისტები მიიღებენ ამაში მუსიკოსები, ეს არის მუსიკალური კონცერტი, მიიღებენ და ასევე ქართველებიდან ელენე კალანდაძე და ნიკა მაჩაიძე. ეს უკვე ეს კონცერტი მთლიანად მიეძღვნება, ანუ ჩვენ კიდევ ერთხელ დავაფიქსირეთ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არის ჩვენი ნაწილი და მათი ინტეგრირება აუცილებელია საზოგადოებაში. რაც შეეხება 28 ივნისი მთლიანად ეძღვნება ლეიკემიასთან ბრძოლას, ამას ჩვენ დიმიტრი ცინცაძის ფონდთან ერთად და მუსკომედის თეატრთან ერთად ვაკეთებთ. დღის პირველ ნახევარში ჩვენს უცხოელ არტისტებთან ერთად ვესტუმრებით იაშვილის კლინიკას და საჩუქლებს მიუტანთ ბავშვებს, რომლებიც ლეიკემიით დაავადებული ბავშვები არიან და არიან კლინიკაში. ამის შემდეგ უკვე მუსკომედის თეატრში კეთდება ესეთი პერფორმანსი გალაქტიონის კითხვა იტალიურ ქართულად, რომელშიც იტალიელი და ქართველი მსახიობები მიიღებენ ერთად მონაწილეობას და ასევე იტალიური მუსიკის საღამო. და უკვე 28-ს დაასრულებს ბრაზილიელი მუსიკოსების კონცერტი ელ ცენტროში და ამ დღეს მთლიანად შემოსული თანხა გადაირიცხება დიმიტრი ცინცაძის ფონდში ლეიკემიით და სოლიდური სიმსივნით დაავადებული ბავშვების გადასარჩენად. უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო პროექტია და წარმატებებს გისურვებთ, მაგრამ მინდა რომ ჩაგეკითხოთ მაინც და კითხოთ დასწრება რამდენ არის შესაძლებელი არის თუ არა თქვა ბილეთების გაყიდვა მიმდინარეობს თუ არა და ესევე მაგრამ ბატონო, გიპასუხეთ, ისევე როგორც შარშან მეორე წელია წელს ჩვენი ფესტივალის პოემოსის არც ერთ ღონის ძებაზე ბილეთები არ იყიდებოდა, ესე ვთქვა. როგორ რა ფორმით ხალხო ნიშა ჩვენ ავიღეთ, იმიტომ რომ ხალხისთვის კეთდება, გარდა იმისა რომ არტისტები ეხმარებიან სოციალურად დაუცველ ადამიანებს, ვისაც პრობლემა აქვს, ვისაც გვერდი თქმა ჭირდება, ყველა ღონისძიებაზე დასწრება თავისუფალია, არის რა თქმა უნდა მოსაწოებით, მაგრამ მე ყველას მივმართავ კიდევ ერთხელ მართალია ძღები 08 და 09 აქტიურად ურეკავს ჩვენ ორგანიზატორებს, იმიტომ დიდი მოთხოვნა დასწრებაზე, მე გეტყვით რომ არავინ არ დარჩება გარეთ, ვიმედოვნებ რომ თავისუფალია შემოსვლა და შეგიძლიათ მოგზანო. ეს უკვე დასწრებაზე ამ შემთხვევაში ასეთი ნიშა აღებული? თავისუფალია. ბექაპმა ამდენი მსახიობი დაითანხმო ჩამოსვლაზე საქართველოში საქველმოქმედო მიზნებით. ისინი არიღებენ ჰონორარს. რამდენად იყო სირთულეებთან დაკავშირებული ეს და ასევე მაინტერესებს გასულ წელთან შედარებით, სადაც დაფინანსებასთან დაკავშირებით იყო ერთგვარი პრობლემები, თუ არის დაინტერესება წელს ბიზნეს ჯგუფებიდან? კი ბატონო, გიპასუხებ. მე ვამბობდი კიდევაც აღნიშნე, რომ აი როცა საქართველოსია საუბარი და ჩვენ ბავშვებს ჭირდებათ დახმარება იმ ადამიანებს, რომლებიც ქართველები არიან, ქართველ არტისტებისთვის ეს უფრო ახლოა, ხო, შესაბამისად და არავინ არ დაფიქრებულა ამაზე და პირდაპირ გამოვიდნენ და დათანხმდნენ შესაბამისად. მაგრამ ეს უცხოელი არტისტები, რომლებიც ამ კვირაულს გაატარებენ თბილისში ამ კვირას, ასე ვთქვათ, მათთან ფაქტობრივად ეს არის ჩემი ხუთწლიანი მუშაობის შედეგი, შეიძლება ითქვას, როდესაც მე ცხოვრობდი ბარსელონაში და რომში, სწორედ ამ დროს მოხდა ამ ადამიანებთან შეთანხმება და მე მართლა გაუგნებული ვიყავ. მართალია უმრავლესობა ჩემი მეგობარი და კოლეგაა, რომელთან ერთადაც თქვათ კინოში, თეატრში მიმუშავია და ასე შემდეგ, მაგრამ ბევრი მათგანი ერთად შეთავაზება იყო, რომ აი ეწდება ესეთი ფესტივალი, რომელშიც მონაწილეობას იღებენ არტისტები, ვეხმარებით ამ ადამიანებს, მათგან დაუფიქრებლად იყო კი და რა თქმა უნდა მოვდივართ. ასე რომ ყველა
ეს ადამიანი ეს სახელები მართალია შეიძლება საქართველოს ის ნაკლებად ცნობილი იყოს, მაგრამ თავის ქვეყნებში საკმაოდ ჭიერი და პოპულარული ადამიანები არიან. მათ გადადეს საკუთარი გადაღებები, რეპეტიციები, კონცერტები და ასე შემდეგ, რომ მიეღო ამ კვირეულში მონაწილეობა. Ამიტომ განსაკუთრებული მადლობა მათ. Da, საუბრის მიწურულს აღსანიშნავია ისიც, რომ რამდენადაც ხვდები ბიზნესტრიებით აქტიურად არიან ჩართულები უკვე ამ პროექტში. Ვერ ვიტყვი, რომ განსაკუთრებულად შეიცვალა რამე. საფინანსო ფესტივალს შარშან არ ქონია მოგხსენება, ჩვენ ამაზე ბევრი ვისაუბრეთ თქვენს ეთერში. წელს შედარებით უკეთესი მდგომარეობა უნდა აღნიშნო. ფაქტობრივად ყველაფერი უხეშად რომ თქვა, სიტყვა ბარტერს გამოვიყენებ და ესე გაკეთდა, ქვების ობიექტების ასომბო და ასე შემდეგ, სწორედ ასე წამოვიყვანეთ თანამშრომლობაზე, მათ შესაბამისად რეკლამას უკეთებ. კვირეულის გენერალური სპონსორია მერის კულტურულ ღონისძიებათა ცენტრი. ასევე ღიად ვიტყვი ამასაც, რომ მან გაუკეთა დაფინანსება, ასე ვთქვათ, ამოცხველი არტისტების ჩამოსვლას, ანუ ავიაბილეთები შეიძინა, მხოლოდ ეს იყო. დანარჩენი აქ ორგანიზატორებიდან მოყოლებული, მონაწილეებით დამთავრებული, რა თქმა უნდა არავინ ჰონორარს არის. უღრმესი მადლობა წარმატებებს გისურვოთ. ფესტივალი პოემუსი მიმდინარეობს, მაგრამ მისი, ასე ვთქვათ, ოფიციალური ნაწილი 26, 27 და 28 ივნის გელოდებათ. არ გამოტოვა ძალიან საინტერესო ღონისძიება. პროექტის სამხატვრო ხელმძღვანელი ბექა ელბაკიძე საუბრობდა ღეთერში. სულ რამდენიმე წუთში უბრუნდებით. კვლავ დიდი მადლობა, რომ გვისმენთ. წარმატებულ და იღბლიან დღეს გისურვებთ. ჰეშ კლუბი მიმი ხუგაშვილთან ერთად. გადაცემის პარტნიორია ლოფტი. გაილამაზეთ ბათუმური არდადეგები სასტუმრო ბათუმი ვორლდ პალასის ხვენზე განლაგებულ რესტორანში ლოფტი. მელაშვილის 1, ცილადის 3. ლოფტი, რესტორანი თქვენი სიამოვნებისთვის.